განათლება ორლე სულიერ აღია რომლის გამოყენება შეიძლება ადამიანთა სასარგებლოდაც და საზიანოდაც. საქმე იმაშია თუ ვის უჭირავს იგი ხელში და რა მიმართულებით ხმარობს ის ამიარახს. იაკობ გოგებაშვილი. ისმინე ადამიანო. Sagamom shvidobis mogitsamebit tkven uqurebt akhal paradigmas TV 4-s etershi me Mirab Chikheshvili var am gadasemis samqvani. Mivisalmebase qolas visats aqs sashvoleba chvens socialur gverdze Facebook gverdze viqoron da gvisminot tkven shegizdelat mogzebnot kartuli asoebit solidaroba mshvidobistvis da aseve gaqs sashvoleba sopliyes nebismeri kutkhidan YouTube gverdze mogzebnot rogorc kartulot aseve inglisurat shegizdelat mogzebnot solidaroba mshvidobistvis da tkventvisas sopliyes nebismeri kutkhidan ურებადი და მოსასმენი გახდება ჩვენი გადაცემა. Მე კი შეგახსენებთ, რომ ჩემი დღევანდელი დელეგაციამის სტუმარი გახლავთ ქალბატონი ბაია ამაშუკელი, ქართველი. Აი ასეთი სწორშორის ქალბატონი ბაია. Საღამომშვიდობის, მოგესალმებით. Საღამომშვიდობის. Მე მინდა დიდი მადლობა გითხრა თქვენ, რომ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში იღებთ მონაწილეობას. Ასევე დაგიდასტურებთ ბატონ რეზო ამაშუკელს, უდიდესი პატივისცემა და ნათელი მის სულს. Მართლა ქართველი კაცის არ ვიცი, აი მართლა და ეხლა თქვენ რომ მითხარით, რომ მე მინდა რომ ჩვენ სვანს დამაყურებას ვუთხრა, იმიტომ რომ რაღაც ვცდილობ ყოველთვის, რომ რაღაცა გულწრფელი ვიყო ჩვენ სვანთა დამაყურებად, იმიტომ რომ საინტერესოა, როდესაც ჩვენ გვიყურებენ ცისფერ ეკრანებზე, ანუ როცა გვადორნოთ აყოს. Ну, აი რა ხდება ხოლმე, როცა შიგნით, როცა სანამ დავიწყებ გადაცემას და არაერთი რეგალი არის, რომელსაც შემეძლო ჩაუმეთოლა, მაგრამ გამოდობა ამ მითხრა, რომ აი მოდი ესე ვთქვათ, რომ აი ქართველი და ფიქრობ აი ამ სწორედ აი ამ ქართველიდან და სწორედ აი საფუძვლად ქართველი და საქართველოთი დავიწყებთ და გვექნება დღეს თემაზე საუბარი. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ, მე პირველად ვარ თქვენს ეთერში, მანამდე მგონი ობიექტივზე ვარ შეხვედრილები და ნუ თქვენს ტელემაყურებელსაც მივესალმები და ძალიან ისეთი კარგი არქია, საინტერესო და ბევრი უყურებს როგორც ვიცი. დიახ. ქალბატონ ბაია, თუმცა ჩვენი მაყურებლების უმრავლესობა და საერთოდ ზოგადად ჩვენი მოსახლეობის უმრავლესობა რაღაცა თითქოს, არ ვიცი, ცდილობენ, არ ვიცი, მიაღწიეს თუ არა რაღაც იმ უმცირესობამ, რომელთაც რაღაც თავისი ხედვა აქვს და თავისი რაღაცა, როგორ ვთქვა, რჯულის კანონი, მაგრამ რაღაცა ტიპიკონივით აქვს ეს ლიბერალიზმი, რომ თითქოს და დაგვა კომპლექსეს კიდევაც ბევრ ამეზე, თითქოს და რაღაცა ისეთ სიტუაციაში გვამყოფებენ მუდმივად სტრესში, რომ ჩვენ დანარჩენ მსოფლიოზე ყველაზე რაღაცა თითქოს ან ბოდიში გვაქვს მოსახდელი, ან ვიღაცასთან რაღაც ვალში ვართ. და თვითონ დაკნინება შიგნითაც სამწუხაროდ მოხდა ის, რომ საქართველოს დაკნინება ხდება, მით უმეტეს იმ საერთაშორისო ასპარეზზე, მით უმეტეს იმ თელა მსოფლიო თქვათ ასე ცივილიზაციების ფონზე, რომ რაღაცა ჩვენ მართლა რაღაცა თითქოს ვიღაცასთან ვიღაცისგან რაღაც დახმარებას თუ მოველით, რაღაცა უნდა გაუკეთოთ ან და ნებისმიერ შემთხვევაში, ну მინიმუმ თავი უნდა დავხაროთ. Da, radgan aes kartvelia sapuzlot, ekha chven dgevandel gadatsemashi, kho? Radgan tken tavadas tkvit, ro modi ai kartveli, ase iqos, modi ase vtkvat. Modi davitsqot amaze saubari. Kartvelebs da sakartvelos. Odesme an adre an ekhla tu an momavalshi unda kondes tu ara, aqs tu ara tavi dasakhreli dana chem sopliozze. Aqs raimeze bodishi mosakhteli. Tu piriki, ჩვენ უფრო მეტად უნდა ამციოთ ეს ჩვენი ბაირაღები ხელში, რაც არ ვიცი თუ მსოფლიო ცივილიზაციაზე ლაპარაკი და საქართველოს გაცნობაზეა იმ მე-11 მე-10 საუკუნეებს და კიდევ მანამდეც ეს ამ ხალხს იცნობდნენ და არ ვიცი ჯვაროსნებიდან დაწყებული პილიგრიმებით დამთავრებული და საერთოდ ზოგადად ეს პატარა ერი ყოველთვის ნაცნობი იყო, ამ პატარა ერს ყოველთვის უფრთხიდნენ და ერთ პატარა ამონარიც ვიტყვი,
ეხლა ხანს ვკითხულობდი, მე უბრალოდ შეიძლება სტატისტიკურად ზუსტად ვერ მოვიყვანო პერიოდი, მაგრამ კი აი ეს პერიოდი, როცა ოსმალები მთელ ამ აქეთ მხარეს და ანუ ბატონობენ ფაქტიურად და მათი ყველა შეშინია, როდესაც პილიგრიმები ან მომლოცველები მოგზაურობდნენ და უწევდათ საქართველოსკენ გადმოსვლა ან აქეთ მხარეს, ისინი შენიღბვის მიზნით ამბობდნენ და სპეციალურად იცვავდნენ ქართულ სამოს, აი ასე თქვა, აბჯარი დავარქოთ ან რაღაც. არა იმიტომ, მე გონორო თავიდან მეთქი, მე ესეთი რა იყო, ასეთი რა გემოვნებით იყო გაკეთებული, ხო? არა. თურმე იმიტომ, რომ მაშინ ეს ერი პატარა ერი აი მოსმალებისთვისაც იყო ძალიან ყურაცაღები და უფრთხილდებოდნენ, რომ თუ ტყეშიან სადმე გადაადგილებოს დაინახა. ანუ მაინც მორიდება ჰქონდა და სწორედაც აი ეს, არ ვიცი მე ეს ევროპელი თუ ეს პილიგრიმები იქნებოდნენ ჯვაროსნები, მაინც ცდილობდნენ ეს მომლოცველები, ხო, ცდილობდნენ, რომ ეს გამოეყენებინათ, რომ ჩვენი სამოსი შეიმოსათ, რომ თუნდაც ისიცოდნენ, რომ ამ ხალხს, აი ამ მცირეროცხოვან ერს, საკმაოდ ვაჟკაც ერს, ერიდებოდა თუნდაც ის ოსმალე. ეს ერთი მაგალითი მომყავს მე, რაც ახლა ამ ბოლო დროს ავიკითხე და უბრალოდ არ მახსოვს დეტალები, მაგრამ ძალიან ბევრი ასეთი რამ კიდე ამოვიკითხე იქ. აი თუნდაც აქედან დავიწყოთ და ჩემი კითხვაც ამაშია. რავი, რამე გვაქვს ჩვენ ამ დაგვარი, უნდა ვიყოთ დღეს ასე მდგომარეობაში? Ну, თავი და თავი აღნიშნავდა ვიტყვი, რომ ხა ქართველი ეს არამზარმს არნიშავს სხვა რომელიმე ერის დაკნინებას ან აღმატებული იმითი საკუთარი იმის გამოჩენას, ჩვენ არ გვესწავლებ ამ ფრი ღარაფერი და ასტოლერანობა გვესწავლებოდა მერე შემოტანილი, იმიტომ რომ გვაქვს ამის გამოცდილება და ტრადიცია, მაგრამ სამწუხაროდ ეს ჩვენი ქართული, მე ვიტყოდი მატრაბაზობა, რაც აკაკის კუდა ზიკობაში აკამოვლენი ილია ამას სხვის რიკრიკაზეთ დაკვრას და ამას სხვისი ბაძის ცოლმულობას ეძახს ეტყობა, გვაქვს ჩვენ ნაკლი სამწუხაროდ. აი რატომღაც გაგვიჩნდა ეს ის მოთხოვნილება, რომ აი მანდამაინც უცხოელს მივბაძოთ, როცა არაფერი მისაბაძი არ აგვაქვს ჩვენ იმ თვალსაზრისით, რომ კანონებიც კარგი ქონდა თავი ძროზე, ხეთებიც, რომელიც ქართული ტომი იყო, ვთქვათ ბექაღმუღას სამართალი ქონდა, იგივე აი ჩვენ საუბარში ვახსენებ, რომ პირველად ჩანგალი ევროპელმა შეიძლება ითქვას, რომ მართა მარიამის ხელში ნახა დედოფალის დავითის მამიდა იყო ეს, რომელიც მეუღლესთან ერთად ბიზანტიის იმპერატორთან ერთად აღმოჩნდა დოჟების სასახლეში და იქ დაღრილ ხორცს ხელი არახლო იუკადრისა და საქართველოდან წაღებული ჩანგალი გამოიღო ოქროს. თუმცაღა ხა ჩანგალი უკვე იყო ჩინეთში, მაგრამ მე ეს იმით აღნიშნე, როდესაც გიორგი ბრწყინვალეს დას დიდი ხანი ელოდებოდნენ, როგორი ჩაცმული და გემოვნებიან ჩავიდოდნენ ისინი ეგვიპტეში. ანუ ჩვენ ეს ქონდა კულტურა, როდესაც მთელი ევროპული ცივილიზაცია შეიძლება ითქვას ჩვენ წინარე ქართველურ ტომებზე იდგა, იგივე ბერძნული, ეგეოსური, პელასგების კულტურაზე. თვითონ ბერძენი ისტორიკოსები აღნიშნავენ, ხო, რომ პრომეთე და ამირანი ერთი და იგივეა, იქ ჩამოსული მერე ინდოევროპული ტომები, რომლებიმაც აყარეს ფაქტიურად პელასგები და ისინი მიდიან ეტრუსკულ კულტურას ქმნიან და მერე ამან დაუდო რომის კულტურას საფუძველი და ხეთების ხატოშილ მეფეს ეგვიპტესთან, ეგვიპტის ფარაონთან ზავი აქვს დადებული და ევროპელებმა აღიარეს თვითონ, რომ ის ფარაონების გენში კავკასიური გენია და კავკასი ერთას ერქვა ადრე, მერე გავრცელდა რეგიონზე, საქართველოზე საუბარი. და თუნდაც ას მიყვეთ ეს ბიბლიური ერი ვარ ჩვენ, არა მარტო დიდი ცივილიზაციის და მე-17 საუკუნეს ჩვენ წელთაღრიცხვამდე წიპწების აღმოჩენილი ქვევრები რო გვაქვს იმ დროინდელი ერი ვართ. თუბალკაინი ბიბლიური ტომია, აბრაამი, რა ქვია, ქალდეიდან გადასახლებული აბრაამი და ჰეკატოს მილეთელის ბერძენი მკვლევარის მე-6 საუკუნის ჩვენ წელთაღრიცხვამდე მითი ინფორმაციით დავითი, ანუ ქართველები აყარეს როგორც კარგი მეომრები და მთელ მსოფლიოში იქნნენ გადასახლებული. დავითი წინასწარმეტყველი წერს, რომ მოქოსის ხიზანი ვარო ჩასახლებული კედარის კარვებთან, რომ მოქოსი, მოსოხი, მოსხი, მესხი, თუბალი ასევე ქართველური ტომია. და აქედან გამომდინარე მე მომწონს აი ეს პოლიტიკა, რაც ამჟამად ხელისუფლებას აი ესეთი საკუთარი პოზიციის დაფიქსირების და აი როგორც კი უცხოელი, რომელიც რატომღაც სულთი ძგიქნე, სულ იმის რეჟიმში ვარ ჩვენ დაჯდეს და რაღაც არჩევების და იმის რეჟიმში უკვე იმათმას უკან დაიხიეს ამის, როცა შენ ხედავენ, რომ შენ შენსას აფასებ და პატივცემ, იმიტომ რომ ვერ შეიყვარებს სხვის დედას და სხვა ერს ვერცემ პატივს, თუ შენი არ გიყვარს, ხო, ეს არის ბუნებრივი. და ამიტომ რო
Rogorski, Eskamočta, Ukas, Huanairi, Ukanda, Heva, Mohta, Imtoro, Havela, Ais Ori, Nostri, Rishua, Šičen, Kozak, Evit, Sulgač, Reti, Lebi, Amorste, Bitholme, Anu, Gurlismo, Brusec, da, da, Savlic, Hovel Twist, Sakutari, interese, Bitmok, Medeven, Ho, Aimaši, Roa, Filme, Blefi, Roa, Riho, Stavna, Krasne, Stavna, Čorne, Sorona, Vigre, Zero, Asi, Amerika, Ši, Republika, Ligavatu, Demokrati, Ismains, Tavis, interesat, Arevs. Ევრაზიის გასაყარზე, რომელზეც ძეჟინსკი იძახდა, რომ ვინც ფლობს ევრაზიას, ის ფლობს მსოფლიოს. Ანუ ჭიპი ვართ ჩვენ ფაქტიურად, ნუ ჩამეთვის ნუ რავინ ამას 17 იმაში, თუმცა არაფერს არ ვამბობ არასწორს და მტყვილს. Რომ მნიშვნელოვანი ვართ როგორც იმათვის, ესე ამათვის. Რაც შეეხება სიმცირეს იმ ლიბერალური ჯგუფების ფონზე, არ არის ესე, იმიტომ რომ თუნდაც სოციალურ ქსელს რო გადახედოთ, აი ეს მილოცვები, რელიგიური დღესასწაულები, ხატების გაზიარება, ეს კიდევ იმაზე მეტყველებს, რომ ჩვენში ძალიან არის გამჯდარი ეს რწმენა, რომელზეც იგივე ილია იძახთა, რომ მე ვარ ქართველი, ანუ ვარ მართლმადებელი და არავითარი მასშტაბი. Tavi da tavi, ეს აუცილებელია, ყველა მიცოდეს და სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ის რაც გვაქვს და რასაც ფლობთ, ეს გავიტანოთ და არ უნდა შეგრცხვეს ამისი, იმიტომ რომ აი ჩვენი მეზობელიერები ყველაფერს აკეთებენ, რომ თავისი ცხვისიც წარმოაჩინონ და ამას მთელი რიგი უცხოურ ინსტიტუტებში შეაქვთეს. Თუმცა ჩვენ რატომღაც არ ვახდანთ ამის ტირაჟირებას, როდესაც შენ სორბონის ფუზეანის კათედრა განიხილავს ფუძენად ერთ-ერთ შენ ენას, ასომთავრულად საზე გამოდის ვარსკვლავებით, ეს და ეს მეცერებს აქვს, აი ცირაინც კიროველი მაგალითად დადიოდა და იკვლევდა ამას. ეს ის ანბანია, რომელიც ფარნავაზმა რო დაუბნელა ტყეში და ნახა და გადმოიტან, ანუ უფლის ცეცხლოვანი ანბანია, რომლითაც თუ ცოტა ისე არ გამომივა ძალიან რელიგიურად, აი ამ ენაზე იქნება განკითხვა ლაპარაკი. ანუ ფუძენის, რომელიც სანამ ენება დაშლა მოხდებოდა და ამ ენაზე იყო საუბარი. ეხა ვისაც როგორ უნდა ისე მოთარგმნოს, მე ძალიან ამაყი ვარ იმით, რომ ქართველი ვარ. თუნდაც რამაზ ბატარიძის სუნნათი კაცის იუნესკო, ანუ ზაფთხე იყო იმაზე, რომ ამოგიღებ, ანუ ყველა მთელი მსოფლიო ცდილობს, რომ იუნესკოს აი ამ რაღაცაში მოხვდე, ხო? ამ ხელა უზარმაზარ აღიარებაში, ხო? და ბატონი რამაზ ბატარიძემ რაც ეხა ბოლო მოგიკანე ფაქტიურად, ვინც აი ესე უფრთხილდებოდა და იბრძოდა და ჩვენ ნუ ეს ატომ უნდა გცხვენოდეს ამის თქმა. ერთადერთი ერი ვართ, ვისაც გვაქვს ცალკე იაფეტური ენერგიული ოჯახი. Ну ეს ხო პარადოქსია, როცა მთელი მსოფლიო ფაქტიურად ინდოევროპული ჯგუფის არის, ხო? Და რაღაცას ხო უნდა ნიშნავდეს ეს ყველაფერი. რაღაცაზე ხო უნდა დაფიქრდე, რომ ამდენი რაღაცა არის. იმაზე ხო უნდა დაფიქრდე, რატო გევრძიან ესე გააფთრებით. ეხლა ნუ ჩართulis ნორავინ ამას შეთქმულების თეორიაში, თეორიად, იმიტომ რომ პრინციპში ყველა თეორია მაინც პრაქტიკაში განსახორციელებლად იქმნება და ეს ადრინდელი ძალიან დიდი ხნის წინ შექმნილი თეორიებია, რასაც თან მე შეხება მომიწია აი თემაზე მუშაობის დროს, კომუნიკაციის თეორიებზე, როგორ მუშაობენ, აი განსაკუთრებით ახალგაზრდები არის საფრთხილო და აი არ ვიცი ვის ჩაუვარდე მუხლებში, რომ აი როგორმე შეიცვალოს ეს განათლების სისტემა და შეიცვალოს რეფორმა ჩატარდეს თავიდან, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა კატასტროფა, სტუდენტებთან შეხება მაქვს, აი ვერ გეტყვით რა ხდება, ვერ აზროვნებენ, თუ კი რაღაცა იმ წუთშივე შედიან ინტერნეტში და Google-ში ნახულობენ და არასწორ პასუხებს ნახულობენ, რაც თავარია, და ვერ მეტყველებენ და ვერ ყვებიან. Ну აღარ არის ლაპარაკი, რომ ქართულად მეტყველება თითქმის აღარ ისმის და სხვა ჯერ გიორგი ბრწყინვალის დროს აღარ ისმოდა თითქმის ქართული მეტყველება, მაგრამ უცფად აღორძინდა და ამიტომ მეც ძალიან დიდი იმედი მაქვს იმისი, რომ ჩვენ ის გენეტიკური კოდი რაც გვიდევს, იმიტომ რომ ამდენი საუკუნე თუ ვერ ამოშანთეს და ვერ გააკეთეს, ეს კი არა ერთ ფაქტს გავიხსენებ, დავიკითხე, რომ აი საომრად რომ მიდიოდნენ ქართველები, პატარა ქისით მიქონდათ მიწა ქართული და ვაზის ლერწი. Ну ай უთანასწორო ბრძოლაში თუ დაიხოცებოდა, ის ამოდიოდა და ჯერ ვაზი ამოყავდა და მერე თავის წინაპარს ანახებდა, რომ აქა ვარ. ეს ახალგაზრდა ეს ხო უნდა იცოდეს,
შენმა ახალგაზრდობამ და ის რომ მე ვარ ქართველი და მაშასა და მე ევროპელიო, აპრიორში ჩაიდო ის ფორმულა, რომ ევროპელობა კარგია და როცა ამდენი წელი, რამდენი გავიდა 34 მე მგონი ხარ საბჭოთა კავშირში დაიშალა, რომ შენ ტელევიზიით პროპაგანდას ეწევი, რომ აი ქართველი ზარმაცია, ეს არის, ის არის, უჭკუა, უტვინოა, თუ ცხოვლმა არ გასწავლა და არ დაგვარიგა, ჩვენ არ ვარგივართ არაფრად. Ანუ ეს უკვე ახალგაზრდაზე მოქმედებს და შეძახილმა ხე გაახმოო, ნათქვამია და ამათ მართლა გონიათ, რომ იქ ყველაფერი კარგია, სადაც ჩვენ არა ვართ, მაგრამ ვინც იქ არის და ვინც ჩამოდის იქენ, ისინი სულ სხვა რაღაცას ყვებიან საუბედუროდ და ამიტომ პატრიარქმაც თქვა, რომ ჩამოდითო, ყველას ეუბნება აქ ჩამოდითო. ათონისთვის ბერებს აქვთ უკვე კურთხევა მიღებული, როცა დაიწყებს დაძირვას ის ხატი წამოვა ზღვით და ასევე გაბრიელი, მე ვარო ის გაბრიელი, ვინც მაშინ დახვდა და გადმოვიტანო. ჩვენ საშველად ჩამოდის, ეხლა მე არ მინდა ძალიან რელიგიურ თემატიკაზე გადავიდე, თუმცა მაგის გარშეც არაფერი არ ხდება და ის რაც მსოფლიოში დღეს, მთელი მსოფლიო ფაქტიურად ხიბლშია, ფაქტიურად ჩვენ ხიბლავენ რაღაცით, ქართველებს სიტყვაც კი საუცხო ასეთი გვაქვს, ხო? იმიტომ რომ სულ უცხოსთვის, სულ სტუმრისთვის, სტუმრისთვის გამოვიტანთ უკანასკნელს, გავიმეტებთ ყველაფერს, მაგრამ ეს სტუმარი რომ მოდის, მე არავინ არ მიდის აქ, იმიტომ რომ ხვდებიან ჯერ ჩვენ ბუნებას და ყველაფერს და მე ალბათ ჩვენ სიბრიყვესაც, იმიტომ რომ ესეთი ხალხი, ვინც ასე თავისას ანიავებს და არიგებს და უკან არ ხედება, მე მგონი სხვა არ არის დედამიწაზე. ხათაში არის ახლა თქვენ სიტყვა ბრიყვი ახსენეთ და ამას წინათ კაბატონი ეთერ გვალია მყავდა სტუმრად ფილოლოგია და ასეთი რამ მოყვა, სანამ გაცემას დავიწყებთ, რომ ძალიან ტკივნეული, მაგრამ ალბათ ყველაზე ისეთი შესანიშნავი დღეს რომ მართლა გვგავსო, ჩვენ ისეთი სტატუსი წავიკითხეო ფეისბუქ გვერდზეო, ჩვენ ვართო ეხაო ბედნიერი ბრიყვებიო, აი ეს ევროკავშირის სტატუსს ეხებოდა და ისე გულზე მომხვდა და მართლა მოდი ვაღიაროთ რა, აი ეს ბედნიერი ბრიყვობა გვჭირს რა, თქვენ ახსენეთ ხიბლში ვართ ხოვიზა, აი და ზუსტად ეს არის და თქვენ ახლა ახსენეთ ხალატონობაია, ანუ ის ისტორია და შესაბამისად ის რომ აი ათონისთვიდანაც და მოდი ხო ძალიან რელიგიოზურად თუ რა გადავიდეთ, ერთ ისტორიას მოყვები, დავით გარეჩი მიწევს ხშირად ყოფნა, ნუ ამ ბოლო დროს უბრალოდ რაღაც და ხშირად ჩავდივარ დავით გარეჩის მამებთან სანახავად და ასე შემდეგ და ერთ-ერთ ჩასვლაზე უცხოელი იყო შემოსული და ერთმა მამამ მითხრა, რომ თუ შეგიძლიაო რა რაღაცა სითხოვსო რომ დაუხსნაო და ელაპარაკოო და მთავარი ქვედა შესასვლელიდან ზემოდან ჩავირბინე, ჩავედი და შემოსული შემოვიდა ეს ადამიანი და ხელში ეჭირა ძალიან ბევრი წერილი ეჭირა. Ну ასე თუ მივხვდი რომ რაღაცა წერილი იყო და აი თითქოს რა ეხა ვერც ვფიქრებდი რომ აი თითქოს აი ეხა ქალაქში რომ რაღაც კარები გავღო და უცებ რაღაც რომ კითხოს, აი ესე იყო, აი თითქოს კი რაღაც რომ მიერდო რომ ტაძარშია და მითხრა რომ ბუდიშიო სად შეიძლება რომ დავით გარეჯელის ეს საფლავი სად არის, სადაც ამ ესენი იდებაო და და თავიდან ვერ მივხვდი და ნუ თხარე მოვდა და წერილები დადო და მე რომ გამოვკითხე, მე ბერებსაც რომ დაველაპარაკე, მეთქე ესე წერილები და მე რომ ვკითხე რა არის მეთქე და არ ვიციო, იციო მე აზერბაიჯანში მივდივარო, გეოლოგი ვარო რა და ჩემო მეგობრებმა და ძალიან ბევრმა ვთქო ეს იერუსალიმ ისრაელ ებრაელებმა, ანუ ევროპელებმა, ანუ ჩამომითვალა რომ გაიარეო დავით გარეჩიო და ის საფლავზე დადე ის წერილი, აი ეს წერილები დადე, იმიტომ რომ ვერ ვახერხებ ჩამოსვლას და ჩვენი თხოვნები და ლოცვები და თვითონ დავით გარეჯელის ისტორიემ ქვის ხო იმ რომელიც მოკონდა და რომ ხო და მთელი ის რომ დააწია სარდალი რომ ერთი კაცია ჩამოსვლა და მთელი სიწმინდე მიაქვსა და ესე იგი ეხლა ამ ისტორიას, ეხლა როგორ მინდოდა რომ ამის მნახველი ყოფილიყო და გამგები, ჩემს თირგულ არავინ არ იყო გარდა ამ ექვსი ბერისა, რომ ყოფილიყო თუნდაც ის ახალგაზრდობა, აი ეს რომ ხმამაღლა მეთქვა და მეყვირა რომ აი ამ კაცს რომელმაც უბრალოდ კი იცოდა და ესე თუ დაბნეული იყო და გეხვეწები დადეთო, აი იმ ევროპელების აი ეს გამოტანე აი ამ ხელა ის ქონა და ფიქრობ და მე ალბათ მე გავიფიქრე რომ ცოტა კომპლექსები ალბათ დასაცინი გახდება თქო ეს ისტორია და გვაქვს ეს სამწუხაროდ
dai cartul obas guartumele, da? Ca amasă e cuia. Ara, eset, gamiznuli sari, tehnologie da, isro, ai abuchat agdeba, ragaț isro, iseti gahado, ra, gau pasuro, promet atmagram. Nu, ha, quella huarari ese, ara, zogi hteba realuri, sradev sami sucan daiha. Nu, tehnologie bi zalian mușa, uz da, ca sa cutrebi televizie, bi timitoro. Trez zalian argi sari, comunicații sa șoleba media. Media, digiro. Sam tsuharot, ai se gmedii, șecnis dri, danis gahta propagandis, iar agi nu am asi renev, dar ogorț paștur Germania sau știu ca și Corea, ho. Da, amitom, citra ari roai, pirvel drik ceha, ceen, ki vidza hitro, Europa, Europolicano, ne bih, ela peri magram, tu, ragața, isar șeikna, obiectori medii, sta televizie, si simtoro, pacti urat, an saheli suplebo mediari, an ultra opozițiuri, omul zra ari, s-ar tot vergai, ke fimtoro, arari au țilebeli, hoșen da ușat, hel supleba, ghiwardes, magram, arts isari misare biro, șeni cu absolut o destrucție, და მავნებლურ იმას ეწეოდე კმედებებს, ხო? Ზუსტად ჩენი ტელევიზიით, იმიტომ რომ ატყუებ ადამიანებს ამით. ეს ადამიანები ტყუდებიან და მე იმდენად დამაჯერებელია ეს ტექნოლოგია, როცა მიდის კადრი და ვიღაცა ლაპარაკობს და ხედავს ის წვინში იბეჭდება და ადამიანს გონია რომ სწორია ის და მე მომამატა გიმტკიცებს ეგრეა და ამას ახალგაზრდებიც უყურებენ და იმის გარდა რომ არასწორ ინფორმაციას გადაცემენ, მეტყველებაა საშინელი ეს ტექნოკრატიული ენა და ყველას გონია რომ აი ესე რომ ისაუბრებ ragața, ai pradvinutis roedza, chiar o amitivă, vigațaze amagal debi ragații. Tam drus mi-am agartat pativ sarcem. Zalian micirs, nigive socialul xel și latinuri asoebis kitho, bro, dar kit holop home. Ar ce astră tulia, zaneha. Certir tulia, ca ugebaria, dar mere ai igive, amahingepsis, vas horo, cuen, guax, ceze, da surreboli guare, bihozic, i croburna da țăroe, zeha, ho, argamodis. Da, amitom, is daușat adrindeli televizie, daușat asept cu sașinele sau ce dacă și rizdros, ho? Dragă să iset schela para că boda, jurnalistica e o isetiro. Standardi magale. Italian, isen am cu drepte, hvela, ureb, da, am asta, metrole, bai, cu absolut tot, gamartul, da, cartul, rar, era să se hotrăs televizorul, tu ureb. Ati sit cu idan, schraza, ara. Raha ce gule, ce am utolut? Ara, ki, da, ce sta cu sebi, da, branding, da, da, mi mesiji. Locația, chartul, ba, rau, mi. Ai, citrari. Manageri, ai, SS, manageri, da. Inglisuri din gadmut anili mosmenadi urebadi ho mosasmeni sanahavi gaqs yoxero es sitqa kartula tsaprangechi kompyuters prangula tkvia da ara kompyuteri rato ar sheileba ro chven ragatsa kha is ar gamomivides me baton guram petreshulo gamovida da imis dasatami instrumentebs grovao magra rotsa im sitqis shesatqisi gaqs toro tandatan kha iqo tavi sitqebi aris da ushvat arabulidan shemosuli mere daemata rusuli ragatsebi kha barbarizmi isedats kho inglisuri kho da sabolojams kartulis adgili agarcheba ik ukve kartulis sitqis adgili agarcheba da dan ძალიან ამაყად საუბრობენ ასეთი იმითი და უკვე ისე მკვიდრდება თანდათან მეტყველებაში და იმაში რომ ბოლოს ალბათ ერთმანეთს აღარ გავაგებინებ და როდესაც ვართ ისერი რომელსაც იაკობ გოგებაშვილი ყავს და მისი ეს წიგნი და ნუ აი დედა ენა და რატო აი როგორ რა გენიით იყო ეს აწყობილი ეს აი აი თითი აი დე ანუ აი ეს და ეს ხო кайხანი ამოგებული იყო აი იაო არის უფალო ეცით, აი ია, საერთოდ იწყებდა, აი აი ვნახოთ ვენახი, ვენახი ღვთისმშობლის სიმბოლოა და ია უფალი, ხო? ესეა და მე რაღაცნაირად გადაწყვიტე რომ შეიძლება მკითხველმა ვერ გაიგოსო და ისე არის როგორც დაწერა, ხო, მაგრამ იმასაც, საქვია, თხადაგიგო კი არა, ეგერ ის მრგული არო არის, ჰაგიოგრაფიას დაეტაკა და რა განსხვავება ლომაიას შორის, რომელმაც თქვა რომ ნაგავზე გადასაყრელია ჰაგიოგრაფია და ის უნდა სიმ ოლია შორს ზომეთ რატომღაც არის ექსპერტი. Რატო ირჩევენ ესეთ ექსპერტებს სამინისტროში, მე ჩემთვის გაუგებარია ეს. Mi-ți umetez cu ala micis, ის ცნობილი კედლის გაზეთის შესახებ, რას მაგან გამოაქვეყნა და ნუ საერთოდ ეს ატენდენცია წამოვიდა საკუთარის დაკრინების ხარჯზე, იმის მარკის აწევის ეს ჟარგონით რო თქვათ, არ ვიცი. Ჩვენი ბევრი პრობლემა გქონს, ბევრი პრობლემათა შორის, აი თქვენ ახსენეთ, მე მინდა რომ რაღაცნაირად აი თან მიყვე იმ
Pimneu sa kithebs, tum sa sam sohoro zalian beurea. Tu in axenet, romai, kibatono, media ertia, sa otsre bahteba, da, machoris, mesvige, pasuhis gevo, semitaro, am șant hoși roca. Peuri ragat sa scola pe sverga control, da, șeli baragat cestu ma dau șoai, seti da, rude sa cin. Uamravi adamieni gihurebs, da, huti adamieni sa gihurebs, da, gismendes, nișolovanie, mitaro, șengan, anu pirveli, magali, tișen hara, andros. Ho, da, ertia roca media dan, da, televizii dan midis, informația, rați midis, da. Amaski de emate bararu, isa halgaz, da, romelic amas ismes. Mere universitate ci reședis, da, mas lectorii hteba, modia se tcoat, bucale și vitcuirom, ragața, da, bren, brean, da, ani se ti pradvinuti, ma patiet, nu am știut cum și gama vikenut, es sitcoa, hteba lectorii, da, isi cigiu se uneba, vom schoana, era timtoro, am studenti istuis, ai sinam dule și araperșua și esa halgaz, da, imitoro, moismina, televizit naha, sam suharu ojakshi arz deda mars mama man ar utkhran ver utkhran imtar dges vicit rats khdeba deda mama moshovrebulia ojaks skype-ebis taoba da arkves kho dedebi skype-it elbarakebian shvilebs midis meri universitetshi mas khdeba es egre tsodebulis lektori romeli chven kargat vicit da gansakutrebit chven kalbotonobaye vis rat sodnavt romel ganatlebaze elbaraki da saertot nakitkhi arnishavs ganatlebuls da isit samase ubneba da kide upro uaresa da isit ar gamikurdeba rom ramodereme lectori romelic ekha dges ari ca tot gulim pkiva imazes ro ilia umsro vizakhi rato rato daumakhinjes es saxeli ca tot es rasnichnavda amashis ragazdebs da khteba ik adamiani romelsats tsina dges tkvat an tsina tsels deputati iqo da mas egzotob narkopolitikaze da marihuanis legalizebaze mas didi tsuli meuzgis da modi ertatats amaze visaobrot es ukve aris mizan mimartuli sakcieli da qualoperta eta chuan vatsqdebit qualaze mtavarsas rom damakhinjebuli istoria istoria damakhinjebulia da shemdeg ukve gvitsevs chven shvilebtan am taobas dan khelchartuli brzola imisa ro anu da iman aghiaros rom me goimivar ese igi mama dar chiar pe iar mesmis da. Pentru că ai să ni are un turme progresis, da am dros are ganhet care ba saidan modi saba. Abar asta nici nu. Saa cașul ma mama și ulis tauba. Zustat ase da bi respira. Esi ho zustat. Cola zem tauare tore. Ho. Aravi nare ce da. Aravi zgare gno bizgamo. Mertva da cu paros, gare gnu bici, dar agas Adam mi-a nu a calis gamo, am azi visa obrot. Am dar agas aici, vin mes fizicul agas probleme. E să ar cu azem tare. Omța mahin treul și mahin gisulia, oruanat cami, zogier, troșe, heda, sota. Cu ala cu azem adus la simbolul veric neba. Să mă undebi, am situat și mașies, perzne bis snobili postul la pirații, hoda. Ai isev ganatle baze mi udivarde, isevi mu vidure baze rat, naționale ma chates pesue bat, anu umagle sepsi, chatoves, esi se tira gata, gerho sartot pedagogiuri, sagara se bos instituto pichuentan, igive ilia un dar, cu srat, o sulhan sa va igoho. Da, ai pedagogic idan modis, ho scoli dan modis, mere scoli dan modis, umagle si, mere midis, ucoe, schade schaut schebepsi, da, ai me piradat student, eps, hovel twist, Cilo profesori kartul tvesa ubroda, kideva chevtavaze eseti forma ro qulaba gaaketet metki da ramden arasor kartuls arasorat itqida ara kartul sitqas isba chagdet metki da bolo semestris bolo simkhela da inden dagigrovdeba to nebismier kafeshi da imachi anda cheliba karg magaziashi tsikido ai studentebze ara magden sarvisi ra zagrobi studentebze gamaxsen da no ert universitetshi no ikezo studentebi iqnen ara chemi jgupis sasakor Les copii, ca urtit ca halgasta, da, nu? Bune brie, ai bine ca ai comentat asume, bune bine, ce mișul și ulei bine, puțin ca usuata și ulei stro, vinga ki treba și în mare, arșe mizlia. Da, i s-a racuit, radu ga ga temet, ki șulu sa uret ca hodă. Ger, i trebuie să da ure ca heliva, romi, ca să o șef spie, ca să mai se tim harea, mi o mari, da, o la peri maga, ce gada iara. Nu rogoro, i s-o, me pep se ketat cartuerele, s-o, mere mi o reț amoe și la se vesa uriani, da, David se ketat armașene, vă s-o, da. Gemagra mi o tari, ca istorie uze sau lob didem, zgav se ara perica mi gitra, se toba iz David se stamar sa sa pe ure bie chatu ales, da gide es tendencia tro vcel deba. Da mi zgarda mi o tari, romel David armășen lui spir da perici tam mama valit cu cart mi o tari, da tan David smali e cira mi o tari, da sam șeblosi sau da da ara sa ure bi da mi tru da. E zanțu tendencia tori, ai ginda sa ure ga i ketos da ginda is
pero gaurtia mapadit am jargonze magram nu ragatsa kho nauxna ახალგაზრდას და რაღაცას მოკრავენ ყოფს და გონიათ რომ ესეა და ასე უნდა იყოს და აი ესე თუ იგლიან ნუ ნამდვილად შიგ ევროპაში ამოყოფენ თავს და არ არის ეს ესე იმ ევროპაში არის ისეთიც და არის ასეთიც აი ეს უნდა გავაგებინოთ ამ ბავშვებს და ეს უნდა თვითონ უმაღლესებშიც ისეთი კონტინგენტი უნდა იყოს ვინც არ დაამახინჯებს ახალგაზრდის სულს იმიტომ რომ მე მახსოვს ის რაღაცა თელი ამბავი რო იყო რუსული კანონი რო ატეხეს ხო ინსტიტუტებიდან გაუშვეს რა ქვია ბავშვები და აი სპეციალურად ეხა ანუ არ არის ლექტორის საქმე და ნუ ეხა მე ცდილობ ხომ რომ პოლიტიკას არ შევეხო და ამ თემას არ მას ავქნა იმიტომ რომ ისედაც ბევრია ხოლმე სალაპარაკო რომ აი ზედმიწევნით აუხსენი და დაუსაბუთე რა ხდებოდა და რატო ხდება და აი ძალიან ბევრი ვინც აპირებდა წასვლას იქიდან არ წასულა არც ერთი იმიტომ ახალგაზრდა არის ისეთი რომ არის ქა ეძახიან და მithumetes იქ თუ გაიგებენ რომ მოსაწევს არიგებენ და შეება რაღაც ორი კაპიკი ჩაუდამული გონდა ჩამოსული თუა და უჭირდა რაღაცა მაგრამ ნუ მე ვფიქრობ რომ ჩემი ფუნქცია არის ეს რომ მომავალთაობა გადავარჩინო და აღუპოს ამ კუთხით ეხა მე სხვას ვერაფერს ვერ ვიზამ ძალიან მეგობრულად ვართ ისე ვართ ერთმანეთთან და ყველანაირად ხელს უწყობ და მაქსიმალურს ვაძლევ სხვადასხვა იმებიდან ამოკრებელს რომ ერთობლიობაში ესენი რომ არ წაიკითხავენ ზუსტად ვიცი და ამიტომ იქიდან ბიბლიიდან იქიდან აქედან რაც კი ინფორმაცია მაქვს ქართველზე და საქართველოზე შეკრებილი ყველაფერს უყვები რომ რაღაცა ხო გაიტანენ რაღაცას და ჩარჩება თავში და ჩემს შვილებთანაც ვცდილობ ამას და ნუ ჩემ ახსახლობლო წერემ ყველა მისის ეს ყველაფერი და ისევ ვიძახი რომ ჩვენზე ძალიან ბევრი წინასწარმეტყველება დაწერილა კარგი და ასრულებულა ყველა და ნუ ვფიქრობ რომ ალბათ ისიც რომ რაღაცა გადარჩება საქართველო ესეც გარკვეულწილად ესე იქნება ყველა ვარიანტი ხო და ის რომელი კითხვა ბატონი კახი ქავსაძეს რომ ყველაოსო და გეშულება რამე მე მგონი თუ კარგად გავაცნობიერებთ ჩვენ ვიცით მიზეზი ჩვენ ხო ვიცით რა გჭირს არ ვიცით ცდები ჩვენ ხო ვიცით აქ მთავარია ხა რეცეპციას დიაგნოზი ვიცით ჩვენ რა გჭირს ვიცით ჩვენი გენეტიკური სამწუხაროდ ცუდი თვისება რა არის ჩვენ მტერი იმაზე მეტი ცუდი არ გაუკეთებია არავის სხვას ჩვენთვის მithumetes რაც გავიარეთ და კახეთი ახსენეთ აგერ და როგორი და რა გადატანილი ამ ხარეს მაგრამ როგორ ვიყავი ჩიგნი დაპირისპირებულები და ვინცაც ხდებოდა და ვინ რომელი მეფეს გაურბოდა და რა და საერთოდ ცუდი თუ გაგვიკეთებია ვინ გაგვიკეთა ჩვენ მონობას არ ქონდა თორე ჩვენ მონას ატყავდა ვინ მე მონობისთვის გვაქ რამე ან ფერატკანიანი ყავდა მონა ჩვენ მონობა კი შეიძლება მონობა ქონდა გასაგებია ეს ყველაფერი ბავშვების გაყიდვა აბა ქართულ ხალხური თქმულებები და ფოლკლორი იმ ყველაფერს ასახავს. ციხეში გინან წდებაო ქართულს წვილა არ უთქვამს, ხო? და ისიც არ უთქვამს, რომ ცხარი ცხარიაო, იმიტომ რომ არის რაღაცა მომენტები და ნუ რავინ უნდა იბრალებს თავის თავზე იმას თუ დაუშვათ რომელიღაცა პოლიტიკური პარტია რაღაცა განცხადებას გააკეთებს ქართველი გადის იმ მტკივნეულ მოწოდებაზე რაც მისთვის გენეტიკურად მტკივნეულია ხო რაც ღირებულია რაც რელიგიურია ჩადებულია ამას საუკუნეები უნდა ხო ცხრათაობა უნდა რომ გადააგვარო ადამიანს ეს ძალიან დიდი დრო არის იმ ლიბერალური გლობალური სამყაროსთვის ვინც ცდილობს ესე ჩქარა თუმცა შესავლელიც ხევართ ისინი სწორად და ზუსტად სამწუხაროდ ბრჭყალებში ვამბობ ამას კარგად ვიდრე ჩვენ ვიცით საკუთარ ყველაფერი იციან ჩვენი ხასიათი ანუ მithumetes ეს ნაკლის რომ ძალიან მარტივად შეგიძლია სუნძი თუ ლაუძი ამბობდა ჯერ კიდე როდის რა დააპირისპირე ახალგაზრდობა შვილები წაართვი დააპირისპირე ახალგაზრდობა ნებისმიერ ქვეყანას ვისი დაპყრობაც გინდა ბოღმა სიძულული გაუჩინე და დამთავრებული ანუ შენ გამარჯვება მოპოვებული აბსოლუტურად სწორი ბზანდებით მაგრამ ის რაც აი ამ ნაციონალური მოძრაობის ფრთამ გააკეთა ესე ერთი ხელის მოსვლით ესეთი იმითი და მე სულ ვიზახდი და ფიქრობ რომ ნუ თუ ასეთი მზაობა იყო იმაში რომ ასე ცოტა ხანში არ შეიძლება გადააგვარო ერი გამორიცხულია ეს მაგრამ ამას დაემატა დაფინანსება იქ სტუდ კავშირების შექმნეს ხო ახალგაზრდებს ფული მიცეს რაღაცა იმიტომ რომ 14 აპრილსაც გავედით ჩვენ ქუჩაში არავის არ დაუძახივართ და არავის ფული არ დაურიგებია ხო გავედით
ეხას ვერ გაიყვან ახალგაზრდა, უბრალოდ გაიყვან ოღონდ თუ დაპირდები რაღაცას, და მაშინ იდეა იყო, მაშინ იყო იდეა. იდეა იყო ზუსტად ახალგაზრდებზე მუშაობენ, იმიტომ რომ ახალგაზრდული შემართება და აღკინება, რატო იყო რომ ის რაღაც საშინელება რო ხდებოდა ბასიანის ის რო ატყდა ერთი ამბავი და ან რა სიტყვებს იძახდნენ, ან რა ის, აი ახალგაზრდა რო გამოყავთ, აი თავრობაც ერიდება ახალგაზრდებთან. საერთოდ ხო, მთელი მსოფლიო ესეა ნებისმიერი რომ მათი პროტესტი თითქოს მისაღებია და ამიტომ ცდილობენ ესენი ჩართონ წინახაზე დააყენონ და ტვინის გამორეცხვის გადასარევი ტექნოლოგიები და მეთოდებია დღეს ძალიან ბევრი. პირველ რიგში ინტერნეტით, მერე სოციალური ქსელი და ტელევიზიით, რაც აი არ ვიცი ამას ალბათ უკვე სახელმწიფო დონეზე უნდა, სახელმწიფო პოლიტიკის დონეზე ავიდეს ეს ყველაფერი, რომ თითოეულმა ადამიანმა იმუშაოს იმაზე, რომ რაღაცა სწორი კურსი წავიდეს და მე მეც გეტყვით მუშაობდი მას განათლების, ზოგადი განათლების მასზე, რეფორმაზე 2012 წელს დარგობრივ ჯგუფში ენის, კულტურის და განათლების ოცნების. და მაშინ მახსოვს, მაქვია მერაბ ჯიბლადის მონაყოლი, რომ ებრაელები იყვნენ ჩამოსული აქა, აი როცა დაიშალა საბჭოთა კავშირი და ბევრი წავიდა მაშინ ისრაელში, რომ რაღაცა დაერღვათ ამ განათლების სისტემაში და ჩვენ 2 წელიო 12 ქვეყნის განათლების სისტემა ვნახეთო და იმის მიხედვითო, მაგრამ ბოლოს მივხვდითო, რომ ჩვენ ჩვენი გვინდა ებრაული განათლების სისტემაო და არიელ შენგარის ის ქვია ამას განათლების, ებრაული განათლების ხნის კომისია შეიქმნა. და მერე მოხდა საბოლოოდ ის, რომ ჯერ ხო ჩადებული იყო იქ, რომ აუცება ციონიზმის და ებრაული ისტორიის მცოდნე პედაგოგების შერჩევა სკოლებში და მეში, რომ ბავშვთან უნდა იმუშაოს იმან. და მერე განათლების მინისტრს ჩაადებინეს ეს კანონში, რომ რა ქვია, აუცილებელი იყოს ამის გამოყენება ყველა მომდევნო პოლიტიკური თავრობისთვის, რომელიც კი მოვა იმაში, რა ქვია, კნესეთში და ხელისუფლებაში. ანუ იდეოლოგიური კურსი ჩადეს, გესმით თქვენ იმისი განათლების იმით? აი რაღაცა და მეც აი იმის მიხედვით ეხა ბევრი ვნახე, მაგრამ ჩვენსას მივასადაგე გოგებაშვილი ჩავდე ქართველოლოგიური საგნები და ეხა მართლმადიდებლობას ვერ ჩავდებდი მარტო, ეხა ვინაიდან, ეხა მრავალ კონფესიური ვართ, მაგრამ ნუ შეძლებს დაგვარას, აი გოგებაშვილს ასწავლი ბავშვს, უკვე იმან იცის, იგივე თევდორე ღვდლის ამბავი საკმარისია მისთვის, ერეკლე მეფე და ინგილო ქალი იამნანა საკმარისია, მე ბებია მყავდა გოგებაშვილის მეგობრის შვილი, ვინც გამზარდა ნიჟარაძე ქალბატონი მერი, სულ მაღაზე გავიზარდე და ამიტომ ეს ვიცი რა არის, რას ზდის ბავშვი, რა კოდია, რა კოდი იდება იმ დღეს წიგნებს რო ყიდიან, ეხა გულგრილად ვერ უვლიხომ მართალია ბუკინისტებთან, ის იყო ბუნების კარი გოგებაშვილის და დახა ჩვენ მაგით ვსწავლობდი და დავხედე 70 კაპი გეწერი ფასი წიგს, ამიტომ ვისწავლე ჩვენ ეხა ან წიგნი რაღის, ან საერთოდ წიგნი ვისრათ უნდა დღეს, ხო ელექტრონული წიგნები გასაგებია, მაგრამ სხვა არის ელექტრონული წიგნი და სხვა არის უშუალო კონტაქტში რო ხარ წიგთან შენ, ხო? და წიგნი სულიერი ადამიანის დაწერილია, როგორც ხელოვნების ნიმუში, ხო? სულიერი წერს და ხა კომპიუტერთან და იმასთან რო ხარ, იქ უკვე რობოტიზირებული ხდება. და სხვათაშორის გავუტრობა ბოდიშით, თუ შინ ევროპას გავიძახი და ევროპელობის პოპულაციას ვაკეთებთ, გერმანია დღემდე, გერმანია და სკანდინავია ყველაზე წიგნიერი თითობა. გერმანიის წიგნების მაღაზიაში ხდება, გერმანიაში დღემდე ბავშვს დღემდე უდებენ თავში, რომ ტელეფონი რაც შეიძლება ნაკლები ქონდეს ხელში, ეს არის მათი ყველაფრის მიუხედავად, რაც ახლა გერმანელებს ჭირთ, მით უმეტეს აი მომის ფონზე ვერ ნახავ იმას, რომ გერმანიაში სტატისტიკა არის გამოკვლეული, რომ მაინც დაახლოებით 2 საათი უჭირავს ადამ ბავშვს ტელეფონი და მეტი წელი წიგნი და ნებისმიერი ბუხინის თუ წიგნის მაღაზიაში შედით და მაშინ ესეც რაღაცა ის მაინც ავიღოთ, როგორც არის წიგნი და ყველა და აქ სააკაშვილმა ჯერ გაზეთი, ჩვენ მშობლების თაობას გაზეთი აუგრძალა, გახსოვთ ეს გაზეთის კითხვა რა იყო? დღემდე იგივეს ვიმეორებ გერმანიაზე, აბა შენ გერმანელს არ მიუვიდეს სახში თავის დროზე ფოსტა, ის გაზეთი, ის ჟურნალი, რომელიც გამოწერილი აქვს და ეს ხო მიზანმიმართულია ყველაფერი, წიგნთან ვინ გადაჭდება ეს? შინ ევროპაში რომ მივდივართ და ვაპირებთ ყოველ შემთხვევაში იმ გერმანულ პრუსიულ მოდელს, რას ვერ ჩოდით მითხარ? არ ვიცი, რომელიც არაჩვეულებრივი იყო და რომლითაც ისწავლა იმ ჯგუფმა პოლიტიკურმა, სხვა შორის სააკაშვილს ის ჰქონდა მედალი აღებული, ვინ მიცა ეს მედალი, ვერ გეტყვით, ოქროს მედალი, ოქროს მედალი აიმის ბაგაჟის პატრონს და აი იმითი ასე ვთქვათ გაიკვლია ეს გზა. იმას რას ერჩოდნენ? ვითომ კორუფცია და ის არისო, ხო? სტუდენტებს ვკითხე, მე ვთქვა, რომ აი ამ წოდნით როგორ მოხდით უმაღლესში, მე რას მეუბნებიან ცი ჩვენ რეპეტიტორთანო, იმ საკითხებს გამზადებთო? ანუ
Vicom repetitor, da, corupția e comisia zim, gantlebs reforma asta, sistem asta, zolis, comunistori, gantlebs. Da, imas, va izvaci nobi, raco, bereșe, hudebao. Zic, hutmeti, testi, tu ce mohaza, baš ma sorat. Anu, șem tchovitat, ho? Isuke, o mohaza. Ki, șem tchovitat, ormuzdat, ormuzdat, zic, mom, hud. Anu, izvar smiat, se zic, da, Andros, se zic, mi arana ide tara, vrc, in am de girovi, ca să-ți gana tleba, arucum, mi gozda, aristalos, ho, magram. Ragana tlebi gadian. Rodisa, cent, revandeli, vitomba, ușe, bisuplebe, bisdaso, gazele, simi, sașole, baso, student, ma, konda, șem tchova, universitet, ci, ce, tanam, șomos, ureca, student, ide, emu, kreba, telefonitro, kula, momimate. Ha gaibe da, vin mesle da gore ca mare ca lost panzi și sunt nișan Muhammed, ura raz da gu martan de hoțar mă gizgeni. Sota ce arăți, ca vădă rumbaie, mea arma cuplebă avtkua, ce un megubare, șire tari, ce uitan, ahal găzdăcați zalian. Da? Este ti magaliti mome cu arum. Roța nișan s-ar uțăr dio, ahal găzdăso. Ce arăți, sota ragața, mă zul bici oi sini damiți, ho, agața. Nu mere principul, tu mere, ucă bolos, mihtă dup și obeli mome cu ana, bolos, stai, m-am tchovau. Anu, anu, ai eset, schodahit, radeste, inși. Kide tchavabo, pedagogis, lectoris, autoritate, sa tsavita. Numărul pirul este schoihorom. Școala și dresrat schdeba, pedagogis, autoritate, arax. Esho, kide o magistrișani, ramer, ramer, am dat urze la paragum. Iscat să dana șaule, tu ico, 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 mă întreb, să așteptăm să tânăm urca, vânda, de ce vreți? Mandatori, sărtor tari, o să ajungă scolăpșii. Ai cei întâi magaltat, directorul cauza este tine. Vădiv cem da, scolarul ai câlăbze pe care bătrâ camul de răgază, ridi, opros, își este opros, da opros. Scola și clasa roșie mă diodam, șobari cu tot, masă perzerod gebodi, ho. Ce de boli conda este? Ai automaturat conda ce de boli este da. Rodesat, cei niți cap băbșta uplevăviz da suaze la parac, cei ragața vitom democratul limit. Izbau și genul na gazardop ironebat. Mukalaket. Să zogă doi bisti. Este zilo basta. Hirebule bebi ce am auzit. Da, mere da, iți coi mi suplevăvize la parac. Uzurdeli. Băbșii ro gaizurde ba grișașul sconda. Horo. Nu zgobila, nu zgam țara. Urdeli tu kishe ne ber gaizde ba uzurdeli. Olexi, bogeti maxus. Nu bau și bau și rezultat tavidan bolom de vergavi. Ai ihoi sragacebi, ai rasat debde, hoi give lexebi, ti give ragacit, ho, șobal mica și uidgat, mitgas pe sebe, rugut, asit, gas, snorizirebi, tu unda sam șoblu hefsuri sa stoila, ho, ari, ho, espala peri. Tu situazi ar gazlevda, da sa scrieși mereșe movide, sa cartoz istoria, ho, scolepsi. Vi sa sa ca și ris, Republica, vi si maș sa lovdit economica, se geografi. Ai mainz, is comunistori, sistema gazdida. Bachtrioni, Sotne Dadiani, Teodore Udeli, Bașiașuki, șenșen istorie ițodi. Ola pericodi, ola pericodi. Ragața ișițodi, roa igive, anu, hevis berma, hoșvili, masacna, imitoro, temig masacna, hoșvili, ramhela, ramhela, ragața eha, vigața șeleba, motarbos, hoanaira. Ibato, rața una motarbos, bolos, imca se beti chans, ragoțari, ghișde, bagați, da sadmi. Tres, ho, ala persoană. Magram, este rai, ho, radev, sadmi. Casbegi, nu geniosi, rogori, cați, rogori, rogori, zarhuiani, patriote. Rața, unii se zerat, rațari, rața, toma sa ketep sa vas, ho. Șeni, șeni, sicuarul izgamo, imizgamo. Pe rade, rakeni, megobari, mogtota, coehana, da, hube. Rato una gada varcino, e ca gama cine, gamzardao, gamtara, funcția garacmeti. Și el motar gogo harte, da unde e, hoda și el caudes, ho, da, sori pasuhirarit, ai rogor pe croptaba.
Rașele bai, o să ai să te imiti, zogi, zahisro, versetul erga da varcem tkat. Ansuru arbic, da ușa. Da, da, mi se haruguro. Ai meget cu teha, sori, pasuhiari, una gadarcino, mama, imi drzma, gadarcino, conibis gam opiga. Am dus pe une bodiro, șelo, viz de boditro, erci tchilis gulis, am gai. Gesbit cu era de samași. Ai riti, anu, este ghibavši romelic, am pasul zgacem, si mi smagurat, isu că era sorit, este si sa. Ai tot arvilul. Gesbit cu era ari, ai sa sauli ragața, dar mere varcev dihome, da, sul mimhav da, ikam de ro, ai rogori i sari, rato unda i oseste, rato aruna i oseste, bos betah mai bode, nai, baștan, urtiertovam, gelobi da imiti, tu ar auxen, tu ar gage bine, da, marto, ised zaheru, ai Europa și bohut steba, deda, da, mihav, stau și sa paș de agdebe. Arari egre. Egre, memgoni Japonia și Romo Husteba, și s-a codrit mi-au dat hezek ideme. Patriarh va mogoa, s-a met ostoi, s-a smac tachit huli, babu a sroheliu cangalev, s-a hisimas mașobada, bauși rotlizda, roda berde bitot cu aino. Aie gariro, veu nebiro, bauși bot kvenc, mogice vtes asaki. Da, dacă hodevați țin, tu e clara, savle, șenșus, rogor, moexes, upros. Zustat igiven airat, mogekcevian tkuen. Da es tendencia ce ha armes mis meha, vigacistu sheileba kargia da mosatsoni da ushat mokhotsebulta tavshe safarshi tasla tavisi asakis khalktan qopna magra. Tavisi kharjebit svatashoris danazogebit. Zvirijdeba. Ki, mano tavie danazogebiat, rotsa tu sad. Da merserti chven ar gavzdilvart es, nu chven ragatsa traditsiul ragatsa imashi visdebodit, kho es is iqo hierarkheuli ro uprosi umtsrosi igive supra. Kho sai da da babuisuli sho es instituti. Bebia da babu, am gândit că trebuie să Sota isia, mai izgânt scobul meu. N-a xetecla. Ori adamian ce îi crevă dau cartul osgartul. Ara. Ies am ce unii chibuli sămășie. Îmi uți scoelistui. Să ies tu mărt masmin zlobici sămășie. No. Ix a dat ses xdeba scoata șoris. Să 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 muhtă tău să preșmidian. Ix amagirot isi sărisom. Tăcșumai ses xdeba axal gaz. Ies axal dar midis. Midis rângo imidul. Ies talos ies tavis xorba sîți crevă. Ies gânt stai carar. Ies mat tu și guve bule biarian. Da și nandros rot să esagat. Rot să am telit xorba mama standa deda stand xorob. Xo ies ki baton ragaza. Suc sariru ax. Și să zobaro unda. Șuili șuile bian. Da, amitom, ai im supraze, sadrec zelui biro ismembo, da, ig mogone bebi, oraga sa ambav scuebo, da, bav și am asusmen, da, oala pers. Ja, ca se ima șierco, da, vin rogor xe, va supraze rogor na mo xe, ai raga ukete bi ešenci na pars, ho, oala pers. Sadrec zelui bista nu de roba. Egari, ho. Ojahi, de mo mișule bi sam șoblo. Zustat, zustat, da. Es, oala pers, mas cartul supraz gay pidar, ko es imas cartul zelui da spalus, da, cerne scaș, da. Nu rodem de șez dreba, martla, es, si su Lelebi, itanos. Da, am să-ți scoli rucurul, să vin țiți, dar îți zgavet, că ce ori îți zgavet, că tra, tau da hrilski arg sem si și empatis. Aramet, sem si se zore ta amax, ta sore ti sari, ki cartuali, vela pers ga aketeps. Imisatui, strom bolo val sa, i gepstrom, stumris, uți scoli, stau si ar, aragasnaet ar, ignostav, ar ce ești hrinostav. Ar ce ești hrinostav, amazia, ho? Ravid, am denima, marta stumar gamzra delira, am denima galitigog, ce n-am isi, ho? Da, ravid, uaja, hrinostav,
ხსენათ, მაგრამ ალუდა ქეთელავაძეც აი კითხავ და შენ თუ ვერ გაიაზრებ რა არის და მინიმუმ არ გაიფიქრებ რომ ალუდასავით უნდა მოიქცედა. თუნდაც ის იარაღი შუქება რა იყო და რა არტეფაქტებია ამაში, ხო? მაშინ რა გამოვა ვიძახოთ ახლა. კიდე ერთხელ რამდენი ნაკითხი კაცია საზეპიროები ზეპირადიცია ვეფხის ყავსანი, მაგრამ რა ხედავთ ისე ვიქცევით ის სიმბოლოები რაც არის, რას უნდა ჩო ვეფხის ყავსანში დეს. იმიტომ რომ ის მასშტაბებელი ვერ უხსნის იმ ბავშვს, რა დევს ვეფხის ყავსანში, თვითონ რა არის მისი რაღაც სასწაული, ნუ რამდენი სიმბოლო აღიარებული და აი თუნდაც ახლა ყოველდღიურად ტრანსპორტში რო ადიხარ, მე მაგალითად ძალიან მაღაზიანებს ის ფაქტი, რომ აი მინდა რომ სიტყვაზე ვიღაცა ნაცნობი დაუპატიჟო. აი უკვე ეს როგორც აი ნიმეცკის შოტისის რო იყო, ხო? არ გაძლევს იმის უფლებას სისტემა, რომ შენ უნდა გადაიხადე, იმა თავისი უნდა გადაიხადოს. არიყო ეს ესე, მე მახსოვს სადმე თუ ვიყავი და რაღაცა მე დო ჯიბეში, ოღონდ მე ასე გავიზარდე და ესე ვიყავი ჩვენ. ის არა. ორჯერ რომ ზდაადო ის ბარათი, გამოტრობაია. უნდა იმას დაედადიყო, რომ ბოლოს დაუმტკიცო რა არის. ეს რა არის? ნუ ეგე. ნუ აი რაღაცა ყველანაირად გიცვლიან თითქოს იმ იმას, იცით? აი ეს კი არა, ერთი ექსპერტისგან მაქვს მე მოსმენილი, ადრე გახსოვთ იქ ამაშენების ძეგლი გადაიტანეს ის გადააჩოჩეს და მუსხელიშვილის რომ ესო არ არის, ეს არის გამიზნული პროგრამა, რომელიც გარედან არის ის, რომ აი შენ ჩვეულ გარემოში ვეღარ იგზნო თავი, გამოდიხარ უცბად და რო ხედავ რომ აღმაშენებელი აღარ არის. ჯერ თუნდაც ის რომ ბავშ რომელიც იქ დადის, ხო, ჩობელთან ერთად იმას შეიძლება იკითხოს რომ ვინ არის ეს კაცი, ხო, და შენ აუხსნია. და მე რო გაიგებს მე რო დღეს ეს მეფე ესეთი დიდებული რო როგორ აღარ არის. ის რომ აღარ არის, ხო, საწაიღე შარაგზაზე გადაიტანე. ზუსტად იგივე ქცევითი მოდელია რაც დაინახა რა და სხვა შორის მინდოდა ეს კითხო დამასვა. რა არის ეს? აი თუ შეიძლება გავაანალიზოთ ეს ძეგლებთან ბრძოლა, საფლავებთან ბრძოლა. აი მოდი ყველაფერს თავი დავანებოთ. რა ეპოქაში ციცხოვრა იმ კაცმა? ქართველმა კაცმა, სტალინმა, რომელმაც რაც გააკეთა, როგორც გააკეთა და ყველას ფელსო თავი დავანებოთ, ყველაფრის მიუხედავად ის მსოფლიო ფაშიზმი დაამარცხა. მისი როლი უდიდესი იყო, ხო? აი 80 წელია უკვე ეს კაცი გარდაცვლილია. ისევ მისი ეს ეშინი, ანუ აი რა არის ეს, რა გჭირს? არა მარტო სტალინზია ლაპარაკი. ძალიან ბევრი ისეთ აი დეტა ან რაღაცა თუნდა ჩვენ არც იმ პანთეონის ფასი არ ვიცით რას ნიშნავს. ეხლა ისე არიგებენ ღირსების ორდენებს, რა ვიცი, რომ დაიწყო სააკაჩუმა. ის არ ყველაფერი თითქოს გაუფასურდა და ამ გაუფასურების ფონზე შენ ახალგაზრდა მრო კითხვა დაგისვას. მე მაშინ რას ეჩოდით? აი იმიტომაც აღარ წაიკითხავს ის და აღარ მოისმენს. დიად მეფეებზე რა უნდა მოისმენოს? ეს ზეგლეთან ბრძოლა და საფლავებთან ბრძოლა რა არის ქალბატონო? ეს არის აი წინაპრის ხსოვნის და ეს ისტორიასთან მიდის ყველაფერი, ხო? იმიტომ რომ თავისთავად ჯერ მარტო აი მაშინ რა ქვია ტრანსპორტში რომ გზავრობთ, იქ აცხადებს ხოლმე ის რა ქვია ოპერატორი რომ ამ შემდეგ გაჩერება ესა და ეს. თუნდაც რომ მიაყოლო ორი სიტყვა, ხო, დაუშვათ ვინ იყო სიმონ ჯანაშია. ვინ არის ეს კაცი? ორი სიტყვა, მაგრამ იმდენად შემოკლებული აქვს და ეს ანგლოსაქსური ის არის, რომ რა შეიძლება მოკლედ თქვა. ბატონო, რამდენი ქუჩა? ჩვენ კი ვიცით, რომ გზელი სიტყვა მოკლედ თქმის და ეს დემაგოგები რომ გადმოდგებიან და აღარ ამთავრებენ, ეს კიდე ცალკე ტექნოლოგიაა, მაგრამ ეს ყველაფერი არის ისე ტრადიციასთან ბრძოლა, იმიტომ რომ თუ მოშლი ტრადიციას, თუ მოშლი იმ კოდს, რომელიც ჩადებულია და რამაც მოგვიყვანა ჩვენამდენი ხანი, ეს არ არის აქ მოფიქრებული. არ ეყვნენ ისინი ისეთი ჭკვიანები, რომ ესე კარგად ემართათ ქვეყანა. იქ ისინი კარგი შემსრულებლები იყვნენ, იმიტომ ელოლიავებიან დღემდე ამ ვივამედის იმას, რა ქვია, ცოცხალეს. ბოლო-ბოლო იმ საშინელი კომუნიზმის დროს და საბჭოთა კავშირის დროს, ხო, ვინმე თუ მოიპარავდა ორ სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ისე იგი 25 წელი ციხე და სრული კონფისკაცია. ჩამრთმევა. გასაკვირველია. ამათ ყველაფერი ისე საპროცესო გარიგება და 2 წელი იჯდე და 58 მილიონით განმოხვიდე და კიდე პოლიტპატიმარი დაგიძახონ, ეგრე არ არის. არა, თან იმუქრებოდა რომ მე გამოვალ და ყველას დაგიჭერდა, რასაც გიზარდ, ნუ ხალხი საოცრებაა. ამიტომ იცით რა არის, რომ აი დაუსჯელობის სინდრომი არ შეიძლება ესეთ შერთებით სამართალი იყოს ახლა სიტყვაზე. ყველა მიცის ვინ რამდენი ჭამა იმ მის დროს, ხელისუფლების დროს და რეები გააკეთეს, ხო? აი ეს ძალიან დიდი ის არის დაუკმაყოფილებლობის ზნობა ხალხში, ამის კოჰაბიტაციის დაიწყო თუ რაღაცის დაიწყო, ეს თუ არ დასრულდა, იმიტომ რომ ამას ბოლოს ხალხი დაასრულებს და ძალიან ცუდი შედეგი ექნება საბოლოოდ, იმიტომ რომ ლინჩის წესი რატო იყო, როცა კანონი არ კანონობს, იქ უკვე ხალხი იწყებს თავის მოკმედებას. სახელმწიფო ეს არის მთავარი, რა თქმა უნდა, საფუძველი დგას კანონზე. ესეც
canonis ar axruleba. Ești ar iusa martloba, dar șemde gigive si zaus. Ne ore. Kibaton. Kibaton, băi, zalean beru, s-a interesat comentarii, magram, erti romelic momhta, talci. Ai magalita tu abhazeci, o dhemde are, su hucesta culte. Uhucesi mama kace beru sakit squetenda. Și un guapso, su hucesta sabčo e biho, hevši, tași, da, es ho, ai ho, si ho, ce, ha, pisați azrei, kit hebuda, da. Mi-e scoșor, pirul a trotsat avedi tușeci. Dar unahes, omalos, roga davedi, da, unahet, zoli sa sa martlo, rogori, cuan, rogori, adamir, kebi, rogori, cuan, rogori, rețera, vin, rogori, cuan, sa sa martlo procese, rogori, tarde, boda, ho, adamir, da, fi gankit, cuan, rogori, midio, da, ho, es, ho, nu-i suhu se sebi. Makhshebis. Makhshebis, kibaton, ho, da. Ai, rogori, se mom, ho, da, ha, pirul, zalim, beuri comentarii, da, ho, da, zdi, man, loba. Ram, eses, ho, ce ni, ho, eses, ho, are, dres, dres, are, sad, ca, sim, dragă, ces, ver, dar, ho, și ni, kheb, sureci, mohebe, tan, ha, smtași, avici, guda, magar, asta nu e cosa, arida, este kitho ragadar ceru, kitho tam kats, gamostilebam kone khals. Omara, im samtsukharo, tikats tu ragatsa politika ar sheitsvala da sopheli ar dadga pegze, imitoro. Me makhsos 90-ian tslebi iqo savaluto fondis motkhovna tsamovida, tsavikitxe sadgats ro kartelma glekhma ara tsarmo sopheli smeoneobis produktsia. Rato, imtoro naturaluri moqavda da saciro iqo garedan shemotana ra. Gveqida es mapati. Gveqida es kapronis da plastmasis imis. Kho da amitom tu sopheli pegze ro dgas sopheli qobavda khalaks. Inahavda, ho, im ahalgazda sa sopel si sakme roekneba, is argamoiceva, da, arirben simitira, kuia, ragaca sa sauli, mebit, tavizo parkšim gonie, gartrugav, diar, is sa sauli. Da, ma lotovic cocktail sa sargues. Aba, es arape. Ce-i poliție, le-am spus. Es adam e supreba, vis darugava, da, poliția sa aega. Ce-i schali ma ukido? Poliția sa, sahem tipo structura, șli sa liberalism, gesmit, kuia, sahem tipo arape, poliția sa autoritate, pralaven, dro, merabișuli, dro, poliția. Și ai oraveți, nu rocoșele boda, poliții ratingi da imidži mara. E ha perikitari. Magram șen rohar, ginda romeli me sulertia, romeli politicuri partii și sahar da mokțos, hei supleba tu ar mokțos. Șen șeni sahem ți post ina agde, rugoșele bat sahude, me maxos, mera bișuli, țerili, džerkide, nis comitet ista uși domare roi, ho, bocala că ta caușiși. Rude sa hoti milioni ciamovi de tu arste germani, dar o restri si smoeț esrigebinat. Ai mașin conda tamat, azomili santimetr, santimetr, cartuli mițepi. Da, movidentuara, heli suplebași, da, iți scăzgare, da, sa sa zrozoli, sa patriarcho mi-ți abis, hai la pris, gesmit, da, țerili gagzana, tu armeșleba, America și esco, da, sa bezrebeli țerili, rura, sudiariac. Ese შეიძლება და ამის მერე მოდიხარ და შენ მეუნები რომ მე უნდა რაღაცა გავაკეთო ქვეყნისთვის კარგი ვერ დავიჯერებ. Ნუ იმის გარდა რაც გააკეთეს და რაც ჩვენ და რა მაგალითი ჩვენ ვიცით, გინ სამშობლოს დაცვის, გინ შეგნით რაღაც ყობას ხომ. კაბატრობაია, ერთი აი ბოლო 5 წუთი გჩება ჩვენ და მინდა ესეთი კითხვა დავსვა და თქვენ ახსენეთ რომ და ეს კითხვაც რა თქმა უნდა პედაგოგს და განათლებას უკავშირდება და მინდა მაინც ასე დავამთავროთ. თქვენ ახსენეთ რომ აი ბუკინისტებთან მიწევს ვერ Vechavi ulise, da? Soria. Me. Echla ciuna guac, este rubrica Ismini Adamian. Da? Cam un atcoms. Da? Nu, când am patat Alexepsat, am popt holme, da? Și am dec, nu, mi dar o rubrica Gadeot, Sirius. Martla Cartulia, da? Da? Le-am pe urma Adamian, da? Didi Maloba, Gunstrom, ne-am samaz mușaut. Da? Ciao, țere, mamia Gurielis Lexia. Adamiane, ca să o desrom har Adamiane, da. Ce am băut și obașii, de ce m-am maxat să-i țigni, nu să mă uitana. Sari ciangi, ho țigni, se ti ciangi. Da, lurgi, țigni, lurgi. Da, da, am etet lecții, ho, e scola, scola genialor lecția, da. Am băut dus bugin, zgave, da, ise David, că da, uțe, da, vina hero, ca să am da goare, ho, da. Romi vedi, arag moșta, sam so haro test, da, mereu kit heam, calvaton, în sigur. Mit haro, piu, ex țigni, me vicio, mara, ex sam so haro, da, garare. Echlați vițe, gmac, ce în acolo, da, madlova, de ce să și în acolo, cum gram. Is lexit, ai zgasut, mamia gurieleț, ho? Pe uristul și eu, da, beha, bol, să-i se tau, echit, het. Ce-au țară, es lexit. Și mai ce vedi, tro, ai mamia, da, ilustrație, pot ilustrație, bit, cu tebi, tro, ro, axenet, ho, da, se vine unii are, da. Ai, ho, picro. Ramdes nici nu da, girki de mașină, rasit cu ebia, dar ras nici nu strom, e cu adamiani. S-a dat scavela peria, ce-am o țară, dar ramdeni aset. Da ce mi-i kitho arashia rom? Sam tsukharot, ai pedagogebze visaurat. Da tkuen pedagogiul universitetas, da tsukhan sabaorbelin sakhebs.
სამწუხაროდ დღევანდელი სტატისტიკით პედაგოგიურზე ჩაბარება ფაქტიურად 0-10-დან ერთ ადამიანს თუ უნდა აქვს. პოპულარიზაცია აღარ აქვს, რომ პედაგოგი გამოვიდეს ახალგაზრდა. Და მეორე და ასევე ჯარში წასვლას. Ეს არის ჩვენი ტკივილი, აი დიაგნოზი რა გვეშველება, აი თუ ასეთ რაღაცებს მოულით, აი მინდოდა ესე დავამთავროთ, აი და პედაგოგზე, რას ნიშნავს პედაგოგი? Ისევ განათლების სისტემასთან უნდა მივიდე მე, იმიტომ რომ პედაგოგი რომ იყოს მოტივირებული, ჯერ ის ერთი იმას სათანადო განათლება უნდა მიცე. Აი ახალგაზრდა რო იყოს მოტივირებული რო ჯარში წავიდეს, იმას უნდა ჩაუდო ის პატრიოტული მარცვალი, რომ რატო უნდა წავიდეს, რატო უნდა დაიცვას თავის სამშობლო, რატო იცავდა სხვას, რომ შენი წინაპრის სისხლია დაღვრილი, ბაბუის და სამშობლო ეს არის და დღეს რომ სამშობლოს მაგვირად ქვეყანას გეძახიან და მის ინტერესის ტერიტორიას, უკვე ეს სხვანაირად უყურებს ახალგაზრდა სხვანაირად, იმიტომ რომ ჩვენ მოგვისმენია ზოგიერთი პოლიტიკოსის მიმართ, რომ ჩემ შვილს რომ გავზდი, მერე თვითონ გადაწყვეტს იქნება თუ არა პატრიოტი ხო? ესე არ არის ქართველი ქალი შვილს დიდა სამშობლოსთვის და როგორც კი მტერი შემოდიოდა პატარა ბავშვიც კი ხმალს იჭერდა და გარბოდა მტრისგან ქვეყნის დასაცავად და ის მისი იყო, ვისაც იცავდა. აი ეს უნდა იყოს, ჩაიდოს რომ ეს შენია და შენი რაც არის თავის მანქანას ხო ყველა იცავს თავის ტერიტორიას და იმას ხო შენია ეს, ამიტომ უნდა იცოდე რა არის შენი, ამიტომ უნდა იცოდე ტაო კლარჯეთი რა არის და ჰაგეოგრაფია გასწავლის ამას, ამიტომ არის საჭირო ეს. მაგრამ წიგნები რომელიც ლევან ბერძენიშვილის დროს გაქრა საჯარო ბიბლიოთეკიდან და სასწაული ხდებოდა და კაცი გრანტებს არიგებდა და გაყიდა სამიტილოციო სისტემა თუჯის კომუნისტების წიგნებისთვის გაკეთებული და ასე შემდეგ, მორალს გვიკითხავს ამიტომ და ლექტორი და ზოგს მოწონს მისი ლექციები, იმიტომ რომ იცით რა არის, ერთი განათლებული რო ხარ და მეორე ამ განათლებას როგორ მიაწოდებ ახალგაზრდას, გესმით თქვენ? აი ეგ არის, ამიტომ ისევ განათლების სისტემით უნდა დავიწყოთ, რითიც ის დაიწყეს ნგრევა და სოფლის მეურნეობა და იქედან უკვე მერე სამშობლოსადმი პასუხისგებლობაც წამოვა, განცდებიც ჩაიდოს ეს, როგორც ისრაელის იმაში ჩაიდო იდეოლოგიურ კონცეფციად, რომ ყველამ აბსოლუტურად ის კი არ უნდა ჩავდოთ რომ გეოპოლიტიკი და გამომდინარე დღეს საით ვიქნები და ხვალ საით, არავინ რო არიცის რა მოხდება მსოფლიოში, რომ გინდა თუ არა შიგ ევროპაში უნდა შევიდეთ, რომ ეს იყოს შენი იდეოლოგიური კურსი, რომ ქართველმა იგზნოს თავის ქვეყანაში დაფასებულა და ამაყა თავაწეულმა იაროს ყველას წინაშე აბსოლუტურად. ეს არის მთავარი, მე ვფიქრობ, და არ უნდა გვცხონდოდა ჩვენ ამის და სხვამაც იცის ეს, ჩემზე კარგად იცის იმან, მე რა ვარ და იმიტომ არ მოუწონარ, ჩამოვდის აქა ნიჭიერ ვარ, კარგად ვღერი ვარ, ამდენი წარმატება მაქვს, წვინი მაქვს, ხო რაღაცეებს იმაში ყველგან და ხა ამ ხელა ასეთ იმაში 64-ში ცხოვრობ, ამდენი და თან ყველაფერს გიკეთებს, იმიტომ რომ გადმოგიგდებს ორკაპიკს და შენ ასე პირდაპირ ჩენილი უყურებ და ოღონდ რამე მოგცეს და ყველაფერზე ხელს აწერ. ბედნიერი ბრიყვები ხო? აი ზუსტად აქამდე მივედით. აი ეგ არის. ზუსტად. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, ქალბატონო ბაია. ბაია მაშუკელი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, ქართველი და დავამატებ დამავის და 6 შვილიშვილის ბებია. დიდი მადლობა ქალბატონო ბაია. მადლობა თქვენ. მე კიდემ სმენას და მაყურებელს ვტყვირავ, თქვენ შეგიძლიათ ასევე, რა თქმა უნდა, ხვალ თავყური გვადანოთ. დიდი მადლობა, მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის. მადლობა თქვენ.